მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრ და მთავრობა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, როგორც მოგეხსენებათ 2021 წლის 8 ნოემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით ადამიანები, რომლებიც არიან 60 წლის ან 60-ზე მეტი ასაკის მქონე, ამაში 80%-ზე მეტი დაახლოებით პენსიონერები გულისხმობა, ისინი მიიღებენ სოციალურ დანამატს. ხოლო რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მამაკაცები, კარგად მოგეხსენებათ, რომ 60-დან 65 წლამდე არ არიან პენსიის მიმღებები და შეიძლება მათ არც ჰქონდეთ ანგარიშები ბანკში გახსნილი. აქედან გამომდინარე, სოციალური მომსახურების სააგენტომ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი და მყისიერი გადაწყვეტილება თითოეულ მათგანს ლიბერტი ბანკთან არსებული ხელშეკრულების საფუძველზე გაუხსნით სოციალურ ანგარიშს, რაც გულისხმობს იმას, რომ მათ არანაირი დანახარჯი არ ექნებათ არც საკომისიო სახით, არც განაგდების სახით და შეუძლია 60-დან 65 წლამდე მამაკაცებს, ვინც პირველად დაიცრება 8 ნოემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით, პირადობის მოწმობის საფუძველზე მიმართონ ლიბერტი ბანკის ნებისმიერ ფილიალს და მოთხოვნის შესაბამისად ისინი მიიღებენ აღნიშნულ 200 ლარიან სოციალურ დანამატს. მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ 8 ნოემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით ის ადამიანები, ვინც პირველად დაიცრებიან COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინით, ეს სოციალური დახმარება დაერიცხებათ მხოლოდ ამ ადამიანებს. ხოლო რაც შეეხება მნიშვნელოვანია, 8 ნოემბრიდან უკვე ჩვენ მივიღეთ გუშინ ინფორმაცია ჩვენი სამინისტროს ინფორმაციული ტექნოლოგიების სააგენტოდან და 10121 ადამიანი აცილეს 60 წელს ზემოთ ასაკის, 60-ის და 60 წელს ზემოთ ასაკის. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ადამიანები მიეკუთვნებიან რისკ ჯგუფს და თითოეული მათგანისთვის, თითოეული მათგანის ოჯახებისთვის ეს არის უმნიშვნელოვანეს. ასევე მინდა დავასახელო თარიღები, თუ რა ფორმატში მოხდება მათთვის საპენსიო თუ სოციალურ ანგარიშებზე აღნიშნული თანხების ჩარიცხვა. ჩვენ უკვე 15 ნოემბერს მოგახსენით, მივიღეთ ინფორმაცია და მომდევნო 5 სამუშაო დღის განმავლობაში მათ ანგარიშებზე განთავსდება აღნიშნული თანხები, ხოლო შემდგომში უკვე მივიღებთ 1 დეკემბერს ინფორმაციას და ისევე 5 სამუშაო დღეში მოხდება აღნიშნულ ანგარიშებზე თანხის განთავსება. ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვინც შეიძლება აისრან წლის ბოლოს, გულისხმობ წლის ბოლო რიცხვებს, რათა მათი ბაზების დამუშავება მოესწროს, ისინიც აუცილებლად 2022 წლის დასაწყისში მიიღებენ აღნიშნულ სოციალურ 200 ლარიან დანამატს.